Ევროკავშირის კულტურის კვირეული ქუთაისში დღეს ბალანჩივაძეების სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში ბალტიური გიტარის კვარტეტის კონცერტით გაიხსნა. კვარტეტის რეპერტუარი რენესანსიდან მოყოლებული თანამედროვე მუსიკის ჩათვლით მრავალი კომპოზიტორის ნაწარმოებს მოიცავდა. კვირეულის ფარგლებში 30-ზე მეტი ხელოვანი ევროკავშირის 8 ქვეყნიდან საქართველოს 7 ქალაქში 20 ღონისძიებას ჩაატარებს. ჩვენ ამაყებულად რომ დღეს მასპინძლობთ ევროკავშირის კულტურის კვირეულს. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ორგანიზები და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მონაწილეობით გრძელდება ევროკავშირის 2015 წლის კულტურის კვირეული თემაზე კულტურული კავშირები. მთელი კვირის განმავლობაში ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს 8 სახელმწიფოდან 30-ზე მეტი ხელოვანი საქართველოს 7 ქალაქში გამართავს 20-ზე მეტ ღონისძიებას და შეუერთებით ასე ვთქვი, რომლის თემა არის კულტურული კავშირები. We want to get George.